გამარჯობა, დღეს ჩვენი სტუმარია ბატონი მალხაზ მაღაშვილი, რომელიც ისაუბრებს საციების პრობლემაზე საქართველოში. ბატონი მალხაზი არის ფიზიოლოგი და ასევე განათლების სპეციალისტი. გამარჯობა მალხაზ. გამარჯობა. ესე იგი, თავდაპირველად იქნებ ვისაუბროთ იმის შესახებ, თუ რა საერთოდ არის თუ არა პრობლემა საციებთან დაკავშირებით საქართველოში და რა კავშირი აქვს ამ პრობლემას საერთოდ განათლების სისტემასთან. განათლების სისტემასთან პირდაპირ რამდენადაც საციები არიან არა მარტო ის ხალხი, ვის დაამთავრა სასწავლებელი, არამედ ისინიც, ვის სკოლაში ყავს და უმაღლესებში. რაოდენობა ლიტერატურის თანახმად საციების არის დაახლოებით 15%-მდე. მაგრამ მოძველებულია აშკარად, მე თვითონ ყავს მოსწავლეები და ხედავ, რომ ყოველ წელს ამათი რაოდენობა მატულობს. მიზეზებზე ვისაუბრებთ მოგვიანებით. პრობლემა არის ის, რომ არ არსებობს მათი სასწავლო პროგრამა, სპეციალური სასწავლო პროგრამა ჭირდებათ. საქართველოში ასეთი პროგრამები არ გვაქვს. მეორე პრობლემა არის საციების ძალად გადაკეთება მემარჯვენეებად. მესამე არის უწოდოთ სტიგმა, რომელიც შექმნილია მათ გარშემო. აი ამ საკითხების გარშემო შეგვიძლია ვისაუბროთ. საციების გადაკეთებას რაც შეეხება, იმის გამო რომ მათ შეიძლება მართლაც ჰქონდეთ არც თუ ისეთი კარგი კალიგრაფია, როგორც მასწავლებელს სიამოვნებს, თუმცა მე არ მგონია რომ კალიგრაფია გადამწყვეტი იყოს. ამის გამო მასწავლებლები ცდილობენ, რომ ისინი მიაჩიონ მარჯვენა ხელით წერას. გარდა ამისა არის ტიპური ესეთი შეგვიძლია დავარქვათ ტრადიციული გაგება იმის, რომ რატომღაც საციობა არ შეიძლება, რომ ეს ნაკლია, ამიტომ ბავშვი აუცილებლად უნდა მარჯვენა ხელით წერდეს. საიდან მოდის ეს წარმოდგენა, ეს კიდევ სხვა თემა არის. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენს გვაინტერესებს, რომ ამის გამო ამ ბავშვებს აძალებენ მარჯვენა ხელით წერას. ცხადია საუბარია დაწყებით კლასებზე, როდესაც ბავშვი იწყებს წერას, ან კიდევ უფრო ბაღის ასაკში, როდესაც მშობლები არიან ძალიან მონდომებული, რომ მათი შვილი არ იყოს საცია. ამან შესაძლებელია გამოიწვიოს სერიოზული დარღვევები, დაწყებული დაძაბულობის თავის ტკივილით. ეს ის შემთხვევა, როდესაც არასწორი პოზიციის გამო წერის დროს დაძაბვის გამო ვითარდება თავის ტკივილები, შეიძლება გამოიწვიოს სკოლის შიში, ეს საკმაოდ სერიოზული დარღვევა არის, კანკალი მარჯვენა კიდურში, ტიპური ფსიქოლოგიური წარმოშობის პრობლემა და რაც ყველაზე საშიშია, ეს არის ენის ბორძიკი. ეს პრობლემები, რა თქმა უნდა, მოდის სხვა მიზეზებიდანაც, მაგრამ საციებში შესაძლებელია, რომ ამათი მიზეზი იყოს მათი ძალად გადაკეთება. რამდენად ხშირია ეს ცდელობა? ლიტერატურის მიხედვით ევროპაში იყო საკმაოდ ხშირი, ჯერ კიდევ გასული საუკუნის შუა პერიოდამდე. ჩვენ ჩავატარეთ მასწავლებლების და სკოლების კვლევა 2005 წელს. და საკმაოდ ხშირი იყო აღმოსავლეთ საქართველოს სკოლებში. დასავლეთში არ ჩაგვეტარებია და აი ახლა ვაპირებთ ამის გაკეთებას ალბათ სექტემბრიდან ველოდებით დაფინანსებას ჰოლანდიის მთავრობისაგან. ძალიან ცოტას რომ იყოს აქ ხომ სიხშირე არ არის მთავარი, არამედ თითეული ბავშვი და ერთი ბავშვიც რომ მოყვეს ამ პრესის ქვეშ უკვე საშიში არის მისი ჯანმრთელობისათვის. თუმცა აი კახეთის სკოლებზე ვთქვი, იქ სადღაც 30%, ანუ საციების საერთო რაოდენობიდან 30% აღმოვაჩინეთ, რომ ან უკვე გადაკეთებულია, ან იმყოფება ამ პროცესში მასწავლებლის და მშობლების მონდომების გამო. აი სტატისტიკა ასეთი არის. თუმცა მეორეც უნდა ითქვას, რომ აი რამდენად ჩვენ არ ვიცით დასავლეთ საქართველოში მდგომარეობა, აი კვლევა ასეთი მასშტაბური საქართველოს მასშტაბით არ არის გაკეთებული. ელემენტარულად არ ვიცით რამდენი საცია მოსწავლე ყავს. არ ვიცით რა მდგომარეობა საზოგადოდ ქვეყნის მასშტაბით, ანუ ჩასაწერებელია ეპიდემიოლოგიური კვლევა უპირველეს ყოვლისა.
გარდა მაგისა, თუ ადრე გვეგონა რომ ესეც აცია, ეს არის ყველა ის ადამიანი, რომელიც იყენებს მარცხენა ხელს ყოველდღიური და სპეციფიკური მოქმედებების შესრულებლად, ახლა ირკვევა რომ ეს ასე არ არის, რადგან ამ საციებშიც გამოიყოფა ჯგუფები, თქვა ძლიერად გამოხატული საცია, სუსტად გამოხატული, საშუალოდ გამოხატული საცია და ამას მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ფიზიოლოგიურადაც განსხვავებულები არიან. აქედან გამომდინარე, ამ ჯგუფებზე ცალ-ცალკე კვლევაა კიდე შესასრულებელი. რაც აუცილებელი გასაკეთებელია და სასწრაფოდ გასაკეთებელია. თქვენ თქვით, რომ სპეციალური საგანმანათლებლო პროგრამები ჭირდებათ. აი თქვათ, რას უნდა მოიცავდეს ეს პროგრამები და ზოგადად განათლების სისტემა როგორ უნდა ეხმარებოდეს საციებს სათანადო პირობების შექმნით. როდესაც ჩვენ ჩავატარეთ 2005 წელს კვლევა, შემდეგ ვაცნობეთ შედეგები განათლების სამინისტრომ და როგორც მე ვიცი, მათ დააგზავნეს მასწავლებლებთან რეკომენდაციები, რომ საციები განთავისუფლდნენ გადაკეთებისაგან. ეს ერთი საკითხია. მეორე არის, რომ საციების თავის ტვინით მათი ფსიქიკა ცოტა განსხვავებულად არის მოწყობილი. განსხვავებულად რა თქმა უნდა არ ნიშნავს ცუდად. ეს არის უბრალოდ განსხვავებული ადამიანი, რომელიც ისეთივე უნდა მივიღოთ, როგორც არის და არაფერი იქ საშიში და რაღაც განსაკუთრებული ამხრივ არ არის. აი ამ ფსიქიკის თავისებურებიდან გამომდინარე, საციებთან ძალიან ხშირია სარკული წერა, სარკული კითხვა. ეს ნიშნავს ნიშნების სარკულად აღქმას, ციფრს გულისხმობ, ასოს გულისხმობ. სარკისებურად, რაც თავისთავად მათ ურთულებს საწყის პერიოდში, აი დაწყებით კლასებში კითხვის უნარის გამომუშავებას. არსებობს სპეციალური პროგრამები, რომლებიც ეხმარება მასწავლებელს, რომ აი წარუძღვეს საციას ამ პროცესში. ეს პროგრამები არის როგორც ინგლისურ ენაზე, ასევე რუსულ ენაზე, იმიტომ რომ რუსეთში საკმაოდ სერიოზულად მუშაობენ ამ საკითხზე. საჭიროა მათი თარგმნა, მაგრამ მარტო თარგმნა არა, ეს უნდა მიესადაგოს შემდეგ საქართველოს მოსახლეობას, იმიტომ რომ სერიოზული სხვაობა არის ენებში და უნდა მოერგოს ქართულ ენას. ასევე რა თქმა უნდა იმ სხვა ენებს, რომელ ენებზედაც არის სწავლება ჩვენს ქვეყანაში. შემდეგ უნდა დაინერგოს, იმიტომ რომ მასწავლებელს გავარჯიშება სჭირდება, მასწავლებლებმა არ იციან ამ პროგრამის გამოყენება. აქედან გამომდინარე, აუცილებელია საკმაოდ დიდი შრომის ჩატარება, ეს უნდა იყოს ესეთი მოცულობითი შრომა, სამუშაოა უპირველეს ყოვლისა წმინდად ფსიქოლოგიური, ანუ მორგება ამ პროგრამების ადგილობრივ მოსახლეობაზე, შემდეგ სამუშაოა მასწავლებლებთან, იმიტომ რომ უნდა ვასწავლოთ ამ პროგრამების გამოყენება. ცხადია მონიტორინგი იქნება გასაკეთებელი, მაგრამ თუ იქნება შესაბამისი სურვილი დახმარება, მაშინ ეს შეიძლება 5 წელიწადში მოგვარდეს ეს საკითხი. აუცილებლად მოსაგვარებელია, იმიტომ რომ ეს ადამიანები არანაირად არ არიან ინტელექტუალური შესაძლებლობებით გამორჩეული სხვისგან, ისეთივენი არიან. მითი იმის შესახებ, რომ განსაკუთრებით ნიჭიერები არიან, მე მართალი გითხრათ, არ ვიზიარებ ამ მოსაზრებას, ისეთივე არიან, როგორც ყველა სხვა ადამიანი, მაგრამ არის მეორე, რომ მათ სჭირდებათ სპეციალური პროგრამა სასწავლად. ანუ ბოლოს და ბოლოს აქვთ უფლება, რომ მიიღოს სწავლის ის დოზა, რაც თქვათ მემარჯვენეს აქვს სკოლებში. არის კიდე მეორე, რომ აი მერხები, კალმისტრები, რვეულები, მათთვის ეს ყველაფერი სპეციალურია საჭირო. არის ორგანიზაციები, რომელიც ამზადებენ ამას და ყიდიან და შესაძლებელია მათგან შეძენა, ეს არის ბრიტანეთში, მაგრამ არაფერი განსაკუთრებული მანდ არ არის და ჩვენ შეგვიძლია ამის დამზადება. ადგილობრივად. თქვენ ბევრ ტრენინგს ატარებდით მასწავლებლებთან. აი მასწავლებლების განწყობა რა არის? აი თქვათ როდესაც უხსნით რატომ არის ეს პრობლემატური და რა უნდა გააკეთონ? თქვათ როგორ ხდებიან მასწავლებლები? ტრენინგის დროს შექმნან ისეთები, რომლებიც იცოდნენ ამის შესახებ. არ იყო დიდი რაოდენობით, მაგრამ იყვნენ. ახლა ისინი, ვისაც ჰქონდა მცდელობა ბავშვის გადაკეთების,
ძირითადად ასახელებენ რამდენიმე მიზეზს. პირველი არის კალიგრაფია, რომელიც თქვი. ეს შეიძლება ვთქვათ, ვიფიქროთ, რომ რეალური, ანუ ობიექტური მიზეზია, მაგრამ სამწუხაროდ არის ასეთი მიზეზები. ეს არის ჩვენი მამაპაპის ტრადიცია, მაგრამ როდესაც ეკითხებით, რომ რაში მდგომარეობს, ვერავინ ამას ვერ ხსნის, რას ნიშნავს მამაპაპის და თანაც წერის მამაპაპის ტრადიცია ცოტა უცნაურია. შემდეგ ჩვენ პირჯვარს ვიწერთ მარჯვენა ხელით და ამიტომ უნდა ვწეროთ მარჯვენა ხელით. ესეც გაუგებარია, რადგან ჩვენ ვესაუბრეთ რელიგიის წარმომადგენლებს და იქ არანაირი პრობლემა ამ თვალსაზრისით მათგან არ არის. ეს არის აი არასწორი აღქმა, როგორც ჩანს რაღაცეების. და მეოთხე სრულიად გაუცნობიერებელი ისეთი, რომ აი ყველა ასაშროება და ჩვენც ასე უნდა გავაკეთოთ. ეს დამეთანხმებით, რომ ძალიან ხშირად ჩვენ შეგხვევია, ყველა ასე იქცევა, შეიძლება იქცევა სხვანაირად. ეს არ არის მარტო ცაციებზე. აი ეს 4 მიზეზი, როდესაც ვცდილობთ, რომ აუხსნათ მასწავლებლებს, რომ ეს ასე არ არის, ისინი საკუთ ბევრი ამას ძალიან ნორმალურად ღებულობს და გვეთანხმება. არიან ისეთებიც, რომელთანაც ალბათ ცოტა უფრო ხანგრძლივი მუშაობა არის საჭირო. მე მგონი სრულიად საკმარისია ასეთი ადამიანები ვასაუბროთ ექიმებთან, რომლებიც პირდაპირ აუხსნიან, ან ხანდახან აჩვენებენ კიდევაც იმ ბავშვებს, რომლებმაც აი ძალათი გადაკეთების გამო განიცადეს სერიოზული ფსიქოლოგიური სტრესი. და რა მეთოდებს მიმართავენ იმისთვის, რომ ეს მიაღწიონ გადაკეთებას? მეთოდი უამრავია, ხა სათქმელათაც კი აი ესეთია, უსიამოვნო, ხელის დაბმიდან დაწყებული და მე აი გაოცებული დამრჩი, როდესაც 2 თუ 3 წლის წინ ბაღში აი ალექსანდრეს ბაღი რომ ქვია, შეხვდა ბებია, რომელსაც დაბმულხელიანი შვილი მოყავდა. აქედან დაწყებული, მე დასჯა, ნიშნის დაკლება, თუ მარცხენათი დახატავს, დაწერს. ხანდახან იმდენად იჭრება მასწავლებელი ამ თავის როლში, რომ ვერ ამჩნევს, რომ ბავშვი ხდება დაცვის ობიექტი სკოლაში. ეს კიდევ დამატებითი სტრესია მისთვის. და თუ დაინტერესებული მსმენელი საიტებს და ათვალიერებს საციებისას, იქ არის ერთი რამდენიმე საიტი, სადაც აი გადაკეთებული საციები, დღეს დიდი ასაკის დასრულები, ზოგი უკვე ხანდაზმული, წერენ თავიანთი განცდების შესახებ. ძალიან საინტერესოა ამის წაკითხვა, იმიტომ რომ ის ხალხი ამბობს თუ რა გაურთულა, რა დაემართა მათ ფსიქიკას, მათ შეგრძნებებს, როგორ გაურთულდა ცხოვრება, მას მერე, როდესაც აი ამ მეთოდებით ზემოქმედებდა მათზე მასწავლებელები. სხვაჟოეს კათოლიკურ სკოლებში იყო ეს ძალიან პოპულარული. მაგრამ იქაც აი ვერანაირი ლიტერატურა, ვერანაირი დოკუმენტი, კლერიკალური დამამტკიცებელი იმის, რომ ეს მოდიოდა საიდანღაც პირდაპირ ასე ვთქვათ ბრძანება, რომ ასე ქენით არ არსებობს. ანუ ეს უფრო მასწავლებლების ინიციატივაა, ვიდრე საიდანღაც ზემოდან წამოსული, ასე ვთქვათ, მითითება. მგონია, რომ ზოგადად სტანდარტიზაციის პრობლემა იყო, როცა განათლების სისტემის ზოგადად სტანდარტიზაცია ხდებოდა. არა მხოლოდ რომელი ხელი დაწერდნენ, არამედ როგორ იქნებოდა ყველა კლასი მოწყობილი, როგორი სასწავლო პროგრამით ისწავლდნენ, როგორ უნდა მოქცეულიყო ყველა ბავშვი, მოსწავლე, მშობელი და სხვა. პრინციპში რაც დაიწყო მე-20 საუკუნის დასაწყისში, ერთ-ერთი შედეგი შეიძლება ესეც. საერთოდ ხო გვახასიათებს ეს ისა, უმრავლესობა არის სწორი. ანუ ვინც ასე იქცევა, თუ მეტნე არიან, ესე იგი შენც ეგრე უნდა გააკეთო. ეხლა რადგან მემარჯვენეები იყვნენ ყოველთვის მეტნი, ეს სკოლაც მოვაწყეთ მათთვის, ანუ მერხი ისე დგას, რომ მზე შემოვიდეს მარცხნიდან, რადგან მარჯვენა ხელმა წერის დროს არ დაჩრდილოს რვეული. დღესაც თუ დააკვირდებით, აი აქაც გვაქვს ეს შემთხვევები, ყველა გასაშლელი მაგიდა, რომელიც სკამზე არის მიმაგრებული, ყოველთვის არის მიმაგრებული მარჯვნიდან. აღარ ვსაუბრობთ ენაში დამკვიდრებულ ტრადიციებზე, რომ თქვათ მარცხი, გამარჯვება, ნიძელე ლევე რუკოი, ეს პირდაპირ ხო, რომ აი ლევი ტავარ,
ასევე სხვა უცხო ენებში. ის ტრადიციებიც ალბათ რომ მარჯვნივ ყოველთვის ასე ვთქვათ კარგი გადაირჩევა და მარცხნივ არა ძალიან ძველი ტრადიცია, ძალიან ძველი და ეს სერიოზულად მოქმედებს ჩვენს ცნობიერებაზე. ამიტომ როგორც ჩანს, მაშინაც, როდესაც აი სკოლების მოწყობა ხდებოდა, პროგრამების არავის არ უფიქრია, რომ არის ეს ჯგუფი ბავშვების. ჩემი პირადი დაკვირვებით შემიძლია გითხრათ, რომ გარკვეული თავისებურებები, რომელიც მოითხოვს ხანდახან მოითხოვს ფსიქოლოგის ჩარევას ახასიათებთ, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ეს მარტო მათ ახასიათებთ და არ ახასიათებს მემარჯვენეს, უბრალოდ ცაციებში ეს ცოტა სხვა კუთხით ჩანს, ეს ფსიქოლოგების პრიორიტეტია, მათ უნდა შეისწავლონ და თუნდაც აი ეს გვიჩვენებს, რომ საკითხი არ არის მხოლოდ ფიზიოლოგის ან განმანათლებლის შესასწავლი, ეს არის ფსიქოლოგის შესასწავლი, სოციოლოგის შესასწავლი და ისტორიის სპეციალისტისაც, იმიტომ რომ ძალიან ძველიდან იღებს ტრადიციას. ძალიან საინტერესო საუბარი იყო, დიდი მადლობა. იმედია ჩვენი საიტის მაყურებელსაც დაინტერესებს ეს თემა. დიდი მადლობა, რომ ერთხელ კიდე მომეცა ამაზე საუბრის საშუალება, რადგან ვცდილობთ ყველანაირად რომ მივაწვინოთ ხმა მასწავლებლებსაც და იმ ადამიანებს, ვისაც ხელისუფლება ამ საქმის გამოსწორება.